am opoziția să aibă parlamentul mandatele da eșarii și opoziția ministrul a tăiat gândurile arciunele șemdec iau găpit sâși săcutari păcănește săcutari parlamentul țină ușchiat de boicot să parlamentul să cumi anubas și așa mă mușcă pirolici tu raime upleba tu raime să parlamentul bergete bimat și irdebat es bergete biaft და ეს ბერკეტები უნდა გამოიყენო. ყველა კომიტეტში ისინი წარმოდგენილები არიან, ისედაც რაც შეეხება მიშელის შეთანხმებას, თქვენ იცით რომ იმის გამო რომ ქართული ოსმალეთმა სამი თვის განმავლობაში მხოლოდ სამხრივად ასრულებდა ამ პირობებს, ეს შეთანხმება არის ანულირებული და ოპოზიცია, რომელმაც არ მოაწერა ხელი და არც მონაწილეობა არ მიიღო შეთანხმების პუნქტების განხორციელებაში, რასაკვირველია დღეს ვერ მოითხოს რაიმე პირობის შესრულებას, უბრალოდ იმის გამო, რომ ისინი თავად არც ხელის მომწერები და არც ხარდამჭერები არიყვნენ. ამ შეთანხმების შესაბამისად ძალაუფლება, როგორ არის პარლამენტში განაწილებული, ამას კონსტიტუცია და რეგლამენტი ძალიან ცალსახად ადგენს დღეს დღომარეობით. ოპოზიციამ უნდა გამოიყენოს თავისი მანდატები, ოპოზიციამ უნდა მიიღოს მონაწილეობა politicul procesului, dreptul ei sinerian, holdem hold, dacă au avut limitrom, rogorme, helișe ușalon, dar zile cam utharon, sa parlamento democratie. Arganicilor. Mokaletrom gipasuhot, mokaletrom gipasuhot, arganicilor. Samțuharul de Sevdiani, iarom, zime omșim, opi, cuacnis, politicuri, pirim, magalcinosani, itzli, simistu, som, sakatul, șida, politicul, sakit, hebze, gaketus, gans, hadebe, este de vârf, amiutiteb, stupire, de, este de mine, am de tațile bulia, im probleme, im realuri interese, sacele obs, romenic, samțuharul, omșim, opi, ucraina, hals, dresa, ox, imponze, rodise, șuen, gano, axopt. Ucrainis, upirobo, da mtkitsem khardacheras, rodesit sakartvelos khelisupleba da mtkheli sazogadoeba dgas Ucrainis gverdit, politikuri piri, parlamentis tsevri, Ucrainis parlamentis tsevri itslis sakartvelos shida politikuri protsesebistvis da itslis iseti ganzkhadebebistvis, romelis azianebs sakartvelos da Ucrainis megobrobas. Ratkma unda, sva komentars chven ar gavaketebt. Ახლა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ უჭერთ მხარს უკრაინელ ხალხს და უკრაინის ბრძოლას თავისუფლებისთვის, როგორც ჩანს საქართველოში ეს თითოეულს უფრო კარგად გესმის, ვიდრე დავით არახამიას უკრაინაში. აი საქართველოში რომ უნდა ჩამოსულიყო თქვენი ეცით ამერიკელებმა რატომ არ ჩამოსულიყო ეგეთ სანქციებთან დაკავშირებითაც ისაუბრა. Ვინც ურჩია? Ვინც ურჩია? Imas mi martet gan martebistvis. Shemdeg me vsavi. Დაამარცხა რადიკალური ოპოზიციური ბანაკი, როგორც სალსაკე პარტიების სახით, ისე გაერთიანებული. Შესაბამისად, ჩვენთვის არანაირი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. Ისინი სალსაკეს სხვადასხვა ფერებით, სხვადასხვა ნომრებით მიიღებენ მონაწილეობას, თუ გაერთიანდებიან.
თუ რეალურად თუ გაერთიანებენ ეს ხალხს იქნება სიმართლესთან, იმიტომ რომ საერთო ჯამში საქმე საქმეზე მიდგა და პრინციპული განხილვები იყო, აღმოჩნდა რომ პარტიების უმრავლესობა ოპოზიციიდან ნაციონალური მოძრაობის ბანაკს წარმოადგენს და პირდაპირ ელოდება ინსტრუქციებს და მითითებებს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. რაც შეეხება ბატონი ხაზარაძის და ბატონი გახარიას შესაძლო გაერთიანებას, ყველას გვახსოვს თუ რა მძიმე ბრალდებებს უყენებდა ბატონი ხაზარაძე გიორგი გახარიას. შესაბამისად ასეთი გაერთიანება თუ მოხდება, ეს იქნება უპრინციპობის და არათანმიმდევრულობის კიდევ ერთი მაგალითი. ამით არაფერი არ დააკლდება, რა თქმა უნდა, ქართულ პოლიტიკას ისე და ისევ ჩვენი საზოგადოება დარწმუნდება სინამდვილეში, თუ ვინარიან ის ოპოზიციური პარტიები, რომელთა სამართალი პრინციპები ის განცხადები, რომელსაც გუშინ აკეთებდნენ, არაფერს, არაფერთან ღირებულებას არ წარმოადგენს და მათ გონიათ, რომ საზოგადოებას, რაც ეუბნებოდნენ გუშინ, დღეს შეუძლეს სრულიად საპირისპირო უთხრან. რა საკვირველია, ასეთი გადაწყვეტილებები ისევ და ისევ აისახება ამ ოპოზიციის რეიტინგზე და ამაში ისინი კონკრეტულად არჩევნებში დაინახავენ, თუ რა რეაქცია აქვს საზოგადოებას აი ასეთ არათანმიმდევრულ გადაწყვეტილებებს. ბოლო ორი წლის განმავლობაში ქართულმა სამართალდამცავებმა ჩაატარეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოძიება გერმანელ კოლეგებთან, ევროპელ კოლეგებთან ერთად, საერთაშორისო თაღლითობის ამ სქემასთან და ამ ორგანიზებულ დანაშაულთან დაკავშირებით. მათ გამოავლინეს საქმის არაერთი კომპონენტი და პასუხისგებაში მისცეს ასევე ამ ორგანიზებული დანაშაულის წევრთა ნაწილი. გამოძიება გრძელდება. ოპოზიცია ცდილობს, რა თქმა უნდა, მოათხოვოს საზოგადოება და ეუბნება ხალხს, თითქოს ეს ახალი ამბავია და დღეს გაიგო გერმანიამ და საქართველომ და დღეს გაიგეს თითქოს სამართალდამცავებმა, ეს არის ტყუილი. არ უნდა დაგვავიწყდეს ამ საკითხის მთავარი სათაური. არ უნდა დაგვავიწყდეს თუ რა არის ამ ამბავში ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარი გახლავთ ის, რომ ჩატარებული გამოძიების შემდეგ უკვე BBC-მ, ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა საერთაშორისო მედიამ, გამოაქვეყნა ჟურნალისტური გამოძიება, სადაც პირდაპირ ადანაშაულებს და პირდაპირ ამხილა დავით კეზერაშვილი, როგორც ამ საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულის და თაღლითობის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი. და ეს ადამიანი გახლდათ უმაღლესი თანამდებობის პირი წინა ხელისუფლების დროს, თავდაცვის მინისტრი, რომელსაც სამწუხაროდ ებარა ჩვენი ქვეყნის თავდაცვა და უსაფრთხოება, და ეს არის ის ადამიანი, რომელიც ამ საერთაშორისო თაღლითობაში მხილების და ბრალდებების შემდეგ ღია დაცხადებდა, რომ ის საქართველოში აფინანსებს ოპოზიციურ პარტიებს, აფინანსებს კრიტიკულ მედიას და დახმარებას უწევს სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფს. ჩვენ მაშინავს თქვით, რომ აქ არის პოლიტიკური კორუფციის პირდაპირ ნიშნები, იმიტომ რომ გვახსოვს ხაბეიშვილი მელია საარჩევნო კამპანიის ერთმანეს ადანაშაულებენ, შესაბამისად მათ ირიბა დაადასტურეს, რომ ასეთი არალეგალური და უკანონო დაფინანსება მართლაც მოდიოდა დავით კეზერაშვილის მხრიდან და ეს არ არის დეკლარაციებში ასახული, პარტიული დეკლარაციებში. შესაბამისად პოლიტიკური კორუფცია შეიძლება ითქვას, რომ მათივე გუნდიდან არის დადასტურებული. სწორედ ეს არის მთავარი და ყველაზე საგანგაშო, რომ საერთაშორისო თაღლითობით და ორგანიზებული დანაშაულით მოპოვებული ფულით დავით კეზერაშვილი ცდილობდა საქართველოს პოლიტიკაში ჩარევას. ეს საკითხი თავის მხრივ პასუხს ჩემს იმ კითხვას, თუ რატომ წავიდა რადიკალური ოპოზიცია დეოლიგარქიზაციის კანონის წინააღმდეგ. მათ როცა გაიგეს სინამდვილეში
რაფული იყოს და რა კავშირები ქონდა ამას პოლიტიკასთან, მიიღეს ძალიან კვეთრი გადაწყვეტილება, ერთ კვირაში შეცვალეს თავისი თავდაპირველი განაცხადი და თქვეს, რომ დეოლიგარქიზაციის კანონი საქართველოს არ სჭირდება, მაშინ როცა ამბობდნენ, რომ ეს არის აუცილებელი და ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ, რომ ვერ შეძლებს და არ სურს ამ კანონის მიღებაო. დღესაც განაგრძობს რადიკალური ოპოზიცია დეოლიგარქიზაციის კანონის წინააღმდეგ ბრძოლას, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათთან არის დაკავშირებული დავით კეზერაშვილი, ხოლო დავით კეზერაშვილთან BBC-ის მტკიცებით და ფაქტებით არის დაკავშირებული საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაული შესაბამისად. ფული, რომელიც კეზერაშვილმა მოიპოვა მაღალი ალბათობით ამ დანაშაულებრივი სქემით, არის გამოიყენებოდა პოლიტიკაში ოპოზიციის, რადიკალური ოპოზიციის დასაფინანსებლად. ამას რასაკვირველია, კანონის მოყვება, კანონის უზენაესობის ფარგლებში პირდაპირ და ცალსახა პასუხები მომავალშიც გამოძიება გრძელდება და საზოგადოებას ვერავინ ვერ შეაყრის თვალში ნაცარს და ვერავინ ვერ აუხვევს თვალს რა თემებიც არ უნდა გამოიგონონ ყოველდღიურად. ამ ამბის მთავარი მოქმედი პირი გახლავთ დავით კეზერაშვილი, რომელიც პირდაპირ განაცხადა, რომ აფინანსებს რადიკალურ ოპოზიციას და კრიტიკულ მედიას საქართველოში. ნატაშა იყო და შემდეგ ხატია. დავით არახამიას ოჯახზე მე ნამდვილად არ ვაპირებ საუბარს. ეს არის ჩვენთვის ღირსების საკითხი, თუმცა გამოძიება დაადგენს ყველა გარემოებას და გასცემს კითხვებს პასუხს. ასე რომ დაელოდეთ შედეგებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ამბის მთავარი მოქმედი პირი ახლავთ დავით კეზერაშვილი, რომელიც მაღალი ალბათობით უკანონო თაღლითური სქემებით მოპოვებული ფულით აფინანსებს და აფინანსებდა საქართველოში რადიკალურ ოპოზიციას და მედიას, როგორც ეს თავად განაცხადა, როგორც ეს დაადასტურეს ხაბეჯიშვილმა და მელიამ საარჩევნო კამპანიაში დაპირისპირების დროს. ანუ ამ საკითხზე სხვას მე სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. ამოწურავეთ კიპასუხი. დიახ. ამ საკითხზე ამოწურავეთ საუბრებს ფრაქციის თავმჯდომარე. რა შეხება ის, რომ თქვენ ძალიან გერდებათ ჩემგან პირადად კომენტარი ამ საკითხზე. მე ისე მივხვდი რომ ჩემგან გერდებათ პირადად ძალიან, ამიტომ გიპასუხებ, რომ საქართველოს დღეს ყავს საარჩევნო ადმინისტრაცია და საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელმაც უკვე შუალედურ არჩევნებში კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ არჩევნები ჩატარდა ყველა წესის დაცვით, მათ შორის დაინერგა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, ეს არის ელექტრონული დათვის სისტემა, და 12 ქვეყნიდან ჩამოსულმა დამკვირვებლებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ არჩევნები ჩატარდა წესების და პროცედურების სრული დაცვით. ელექტრონული დათვლის პროცესმაც დაადასტურა და ხმების გადათვლის პროცესმაც დაადასტურა, რომ ელექტრონული დათვლის შედეგები ზუსტად დაემთხვა ხმების ფიზიკური დათვლის შედეგებს, რაც ნიშნავს, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია მაქსიმალურად ეფექტიანად
და კანონისრული დაცვით ატარებს საქართველოსი არჩევნებს. შესაბამისად პარლამენტისგან საარჩევნო ადმინისტრაციას უნდა კონდეს სრული მხარდაჭერა, რომ ვერავინ ვერ შეძლოს მიაყენოს მას ჩრდილი, წაუყენოს დაუსაბუთებელი ბრალდებები და ამით ძირი გამოუხაროს საქართველოსი დემოკრატიულ არჩევნებს და მის შედეგებს. ჩვენ მივიღებთ ყველა ზონას, რომლითაც საქართველოს მომავალი არჩევნები იქნება მაქსიმალურად სანდო, ჩვენი საზოგადოებისთვის იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე და გადამოწმებადი ყველგან და ყველა საკითხთან მიმართებით, სადაც იქნება ლეგიტიმური კითხვები. ეს არ მოსწონს. რა თქმა უნდა ამასთან პირდაპირ კავშირში ეს ფაქტი, რომ ოპოზიციამ არ მიიღო მონაწილეობა შუალედურ არჩევნებში. ოპოზიციამ შუალედურ არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღო იმიტომ, რომ მათ ნახეს დაინერგა ელექტრონული დათვის სისტემა, 12 ქვეყნის დამკვირვებლები მოიწვია ცესკომ. ისეთი მასშტაბის არჩევნებშიც კი, როგორც იყო შუალედური არჩევნები, როგორც კი ნახეს, რომ არ ქონდა სპეკულაციის საშუალებები და მათი ბრალდებები იქნებოდა ზუსტად 2 საათში განხორციელებული ელექტრონული დათვის შედეგებით, მათ საერთოდ არ მიიღეს მონაწილეობა არჩევნებში. ამით კიდევ ერთხელ დადასტურდა ორი რამ. პირველი, რომ საზოგადოებამ განუახლა მანდატი ქართულ ოცნებას და საზოგადოება უჭერს მტკიცედ მხარს ჩვენი ხელისუფლების მშვიდობიან სამშვიდობო მშვიდობის დაცვის, უსაფრთხოების და ეკონომიკური განვითარების პოლიტიკას, ხოლო ოპოზიცია კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ სხვადასხვა კლევის მიუხედავად იმისთვისაც კი არ არის მზად, რომ ელემენტარული გააკეთოს, რისთვისაც იღებს დაფინანსებაზე, რისთვისაც აქვს პარლამენტში მანდატი, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. პარტიები არსებობენ იმის, რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, როდესაც ოპოზიციური, მთავარი ოპოზიციური პარტიები უარს ამბობენ არჩევნებში მონაწილეობაზე, თქვენ შეგიძლიათ თავად დაასკვნათ, თუ რას ნიშნავს ეს. დიახ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი აგრესიული პროპაგანდა, რომელიც ძალადობის წახალისებას ემსახურება, ძალიან სერიოზულ ყურადღებას მოითხოვს და რა თქმა უნდა, ეს არ ემსახურება საქართველოში საქმიან შვიდ პოლიტიკას, დემოკრატიულ პოლიტიკას, როდესაც ერთი რომელიმე პარტია ახალგაზრდებთან აწარმოებს აი ასეთ პროპაგანდას, თითქოს ძალადობა, სახელმწიფო ინსტიტუტების შეტევა და იმ მეთოდების გამოყენება, რაზეც თქვენ კითხვა დამისვით, რაიმე კავშირში არის ქვეყანაში დემოკრატიასთან, რაიმე კავშირში არის ევროპულ პოლიტიკურ სისტემასთან, ეს არის აბსოლუტურად დაშორებული იმასთან, რაც სურს ჩვენ საზოგადოებას და რაც სურს ჩვენს ქვეყანას მომავალში. ეს არ არის ევროპა, ეს არ არის საქმიანი პოლიტიკა, ეს არ არის ჩვენი საზოგადოების რეალური ინტერესები და რასაკვირველია, ჩვენ და საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ახალგაზრდები და ახალი თაობა დაიცვათ იმ მავნეზე გავლენისგან და იმ დამაზიანებელი პროპაგანდისგან, ნებისმიერი პროპაგანდისგან, რომელიც მოუწოდებს ძალადობისკენ და რომელიც მათ ასწავლის, რომ თითქოს ქვეყანაში საკითხები უნდა გადაწყდეს და პოლიტიკა უნდა კეთდებოდეს ძალადობრივი მეთოდებით. ეს არის მიუღებელი, საქართველო ამას არ დაუბრუნდება, საქართველო განაგრძობს მშვიდობიან განვითარებას, საქართველო განაგრძობს ევროპულ განვითარებას და ჩვენ არ ვიცით ვინმე უფლებას, რომ ახალ თაობას შეუცვალოს ის იდეალები და ღირებულები, რომელზეც ყველა თაობას, მათ შორის ახალ თაობას აქვს ერთიანად გადაწყვეტილება მიღებული. ოშა გამო. ანუ ჩვენ ძალიან ვკაფიოთ, თქვით, რომ საგამოძიებო კომისიის ინიციატივას არავითარი საერთო არ აქვს
სასამართლოს თავისუფლებასთან და დამოუკიდებლობასთან აუხსნით საზოგადოების თუ რას უნდა რადიკალურ ოპოზიციას, როცა ამ კომისიის პროცესი წამოიწყო, მათ ქონდათ მიზნად რომ დაეზიანებინა სასამართლოს მიმართულება, იმიტომ რომ ეს არის ევრორეკომენდაციების ნაწილი, ამით დაბლოკონ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღება და შემდეგ ამით გამოიწვიონ გარკვეული დესტაბილიზაცია ქვეყანაში. მათ სურთ შურიიძიონ იმ სასამართლოს და მოსამართლეებს, ვინც გაასამართლა ძიმე დანაშაულების გამო მათი პოლიტიკური ლიდერები და მათ სურთ რომ სასამართლო გაასამართლონ პარლამენტში, რაც რა თქმა უნდა რისი ანალოგიც დემოკრატიულ ქვეყნებში არის უბრალოდ არ არსებობს და ეს არის წარმოუდგენელი, რომ ოპოზიციურმა ნებისმიერმა პოლიტიკურმა პარტიამ სასამართლო, რომელიც კონსტიტუციით არის დამოუკიდებელი ინსტიტუტი, გაასამართლოს პოლიტიკური პროცესით პარლამენტში. ამ მიზნების და ამ გეგმების გამო ჩვენ ვარი ვითხარით მათ კომისიის შექმნაზე. რა თქმა უნდა, მათ ჭირდებათ გარკვეული გაგრძელება ამ საკითხის, რომ შეინარჩუნონ სახე თავის ამორჩეულთან, ოპოზიციურ ამორჩეულთან, თუ ასეთი დარჩათ. ამიტომ აგრძელებენ შიგნითაც ამ საკითხზე ხმაურს და საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მიმართვაც არის ამ გეგმის ნაწილი.